შეუძლია თუ არა სკოლის დირექტორს განათლების სისტემაში არსებული გამოწვევების პირობებში გაზარდოს მისი სკოლის ეფექტურობა და გავლენა ექონიოს მისი მოსწავლეების მიღწევებზე. ნამდვილად შეუძლია თუ ის რეალურად და არა მხოლოდ ფორმალურად იქნება სასწავლო პროცესის ხელმძღვანელი, რაც პირველ რიგში გულისხმობს სწავლისა და სწავლების პროცესის მონიტორინგს. ანუ რას ასწავლიან მასწავლებლები, როგორი მოლოდინები აქვთ მათ თავიანთი მოსწავლეების მიმართ, მათი მიზნების შესაბამება თუ არა ეროვნულ სასწავლო გეგმას, ან იყენებენ თუ არა მასწავლებლები სათანადო რესურსებს და სათანადო სტრატეგიებს ამ მიზნების მისაღწევად. ვფიქრობ, რომ სკოლის დირექტორი, რომელიც ამ საკითხებზე ყოველდღიურ რეჟიმში მუშაობს, ნამდვილად შეძლებს, რომ გაზარდოს მისი სკოლის ეფექტურობა და რეალურად შეასრულოს ის ამოცანა, რომელიც მას როგორც საგანმანათლებლო ორგანიზაციის ხელმძღვანელს აკისრია.